ფრანგული მედიის წინასწარმეტყველება კვარაზე, სეზონის ნმვრთ გახდება და უამრავ გოლს გაიტანს. ფრანგული გამოცემა 90 მენ ახალი სეზონის დაწყების წინ ხვიჩა კვარაცხელიასთან დაკავშირებით სტატიას აქვეყნებს. მათი აზრით, ქართველ ვინგერს საკმაოდ წარმატებული წელი ელის, 2025-26 ხვიჩა კვარაცხელიასთვის PSG-ში პირველი სრული სეზონი იქნება. იანვარში პარიზულ გუნდში გადმოსულმა ქართველმა ფრანგულ ლიგაში თავისი ტალანტით უმალ წარმოაჩინა თავი. როგორც ჩანს, მარცხენა გარემარბი PSG-ში ბოლომდე გაიხსნა, სავსებით შეუძლია წარმატებას მიაღწიოს და 2024-25 დის სეზონის მმვთს, უსმან დემბელეს მემკვიდრე გახდეს. ამისათვის მან სტატისტიკური მაჩვენებლებით მთელი სეზონის განმავლობაში ისტორიაში საუკეთესო შედეგი უნდა აჩვენოს. ნაპოლიდან გადმოსვლისთანავე ის სტაბილურად თამაშობდა პარი სენ-ჟერმენის ძირითად შემადგენლობაში მარცხენა ფრთაზე, ძალუძს საგოლე გადაცემები გააკეთოს გუნდისათვის, რომელიც ისევ უთვალავ გოლს გაიტანს.